Spanetis istoriis da etnografiis muzeumi regionis mtavari sametsniero saganmanatleblo kulturuli tsentria. Daarsda 1936 tsels minda Georgis eklesiashi datsuli nivtieri tseglebis bazaze. 2003 წელს გადმოვედით ახალ შენობაში, რომელიც კომუნისტები 20 წელი აშენებდნენ, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემები იყო. 2011-13 წლებში მოხდა მუზეუმის რეაბილიტაცია. Საოცრად კომფორტული გარემო შეიქმნა, ვიზიტორების რაოდენობა გაიზარდა. ევროპის მუზეუმების ფორუმმა, სვანეთის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმი წარადგინა ერთ-ერთ ნომინანტად. Muzeumi moițiavs 6 mudmiv sagamopeno darbas, ჩვენი არქეოლოგიური კოლექციები იწყება მე-3 ათასწლეულით, შემდეგ არის ნუმიზმატიკური კოლექციები, კოლხური თეთრები, ალექსანდრე მაკედონელის ოქროს ტატერები. Აღსანიშნავია ძველი ხელნაწერი წიგნების კოლექცია, შემდეგ დარბაზი არის შუა საუკუნეების ქრისტიანული ხელოვნების ძეგლების დარბაზი. Სვანური სკოლა საერთოდ გამოირჩევა განსაკუთრებული თავისებურებით. Არის აგრეთვე დროებითი საგამოფენო სივრცე, თანამედროვე ქართველი ახალგაზრდა მხატვრები მატყობენ გამოფენებს. Სვანეთის თითქმის ყველა სკოლასთან ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს. Მუზეუმის გიდი პედაგოგები ძალიან საინტერესო პროგრამებით წარსდგებიან ამ სკოლის მოსწავლეების წინაშე. Სვანეთისთვის უდიდესი როლი უკავია მუზეუმის დაარსებობას ამ რეგიონში. Თითქმის 40 წელი აქ მუშაობ. Ეს არის ტურისტისთვის აღმოჩენა. Ვითომ მიყრუებულ ადგილას, ვითომ ჩაკეტილ ადგილას ასეთ სიმდიდრეს რო ხედავენ, აი აქედან გადიან რო იყვიან აღფრთოვანებულები. Სვანეთი თვითონვე იყო მწარმოებელი ოქროსი, ვერცხლისა. ექვთიმე თაყაიშვილმა ამ მხარეს მარგალიტი უწოდა საქართველოს ერის ისტორიაში. Როცა ადიშელებმა აჩვენეს, აბრეშუმში გახვეული უძველესი სახარება. Შემთხვევით არ არის, რომ ევროპისა და სასანური, ირანული და ასე შემდგომ კულტურული მემკვიდრეობის უნიკალური არტეფაქტებია. Შენაწირის სახით ჩვენი მეფეების მიერ, რადგან კავკასიის მცველები იყვნენ სვანები. Აი გიორგი მესამის სურა, თამარის მამისა. Ეს სასანური სურა შეუწირავს ჩვენს დიდებულ თამარს იმავე ტაძარში, ჩვენს საკათედრო წმინდა გიორგის ტაძარში. Კულტურულ საგანმანათლებლო დატვირთვა, რომელიც მუზეუმმა შეიძინა, ნამდვილად უფრო საინტერესო გახადა სამუზეუმო ცხოვრება. Არამარტო არტეფაქტის ჩვენება, არამედ მისი ისტორია, გაცოცხლება, ამ პატარა ხეობას ამისი წარმოჩინება შეუძლია. Კიდევს უშუალოდ გვაქვს ურთიერთობა მოსწავლე ახალგაზრდობასთან. Ისეთი დაინტერესებულები არიან. Სხვათაშორის ჩვენი მუზეუმი მედიათეკითაც ძალიან ისეთი მდიდარია და დაინტერესებული საკითხის გარშემო შეგვიძლია ჩვენ მივაწოდოთ ახალგაზრდას ლიტერატურაც და თქმელები არიან მაგალითად თემების მიხედვით. Მივასწავლით იმათ და ძალიან დიდი საინტერესო ამბები აქვთ მათ ჩაწერილი. Ტრადიციები ის რაც არის, უნდა გაუზიაროთ ახალგაზრდებს. Ჩვენთვის სვანეთის მუზეუმი არის ჩვენი ავთენტურობა სვანების და არის ძალიან კარგი კომპონენტი იმისათვის, რომ სვანეთმა განახორციელოს ტურისტული პოზიციონირება. ამჟამად გვაქვს თანამედროვე შენობა, რომელიც უნიკალურია შეიძლება ითქვას და მასზე უფრო ძვირფასია კიდე შიგნით მოწყობილი ექსპოზიცია და არ შეიძლება გამორიცხოს მუზეუმის თანამშრომლები, რომლებიც ესევე სიმდიდრეს წარმოადგენენ მუზეუმისთვის. Სადღეისოდ არის საკმაოდ ცნობადი მუზეუმი მსოფლიო მუზეუმების ქსელში, რაც ხელს უწყობს ზოგადად ტურიზმის განვითარებას. Ძალიან საინტერესოა ადგილობრივი რეწვის განვითარება, ადგილობრივი კვების პროდუქტების განვითარება და ყველაფერი ამის ელემენტები ჩვენ გვაქვს მუზეუმში, რისი გამოყენებაც აუცილებელია და ძალიან სასარგებლო იქნება ახალგაზრდებისათვის მომავალში. ყველას, ვისთვისაც ძვირფასია სვანეთი და სვანობა, მათთვის შეუძლია მუზეუმს დიდი როლი შეასრულოს. Მისით ახალგაზრდა ადამიანებს შეუძლიათ შექმნათ მათი მომავალი.